გამარჯობა ძვირფასო საზოგადოება. ჩვენ პერიოდულად ვეხებით ეკლესიაში მოდერნიზმის საკითხს, იგივე სიახლის შემოტანის საკითხს. ეს პრობლემა პირველი ეკლესიიდან, პირველი დროიდან ეკლესიის უკვე მოდის, თუმცა იმ პერიოდში, როდესაც შემოდიოდა ახალი სწავლებები, განახლებები, ამას წმინდა მამები, მოციქულები ხვდებოდნენ კრებსითად, ინიშნებოდა კრებები და შესაბამისად ხდებოდა სწორი გადაწყვეტილებების მიღება ღვთის წყალობით და ღვთის მადლით. ბოლო პერიოდში, უკვე ახალ ეპოქას, რასაც ჩვენ ვეძახით, ჩვენ ვიცით, რომ ეს მსოფლიო კრებები აღარ არის. შესაბამისად, ეს ფარული სნეულებები სხვადასხვა სწავლებების სახით ღვთისმეტყველებაში, ფილოსოფიაში, ზოგადად ნებისმიერ საკითხში ეკლესიის შემოიჭრა და ეს პრობლემა სულ უფრო და უფრო ვითარდება. მოდერნიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, ანუ ამ სიახლის განახლებების წინააღმდეგ ბრძოლა, ფაქტობრივად გახდა რამოდენიმე ესეთი გამოჩენილი ადამიანის ხვედრი იგივე გასულ საუკუნეში, მე-20 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ბოლო პერიოდს და ასევე 21 საუკუნეშიც რამოდენიმე ადამიანი, ზოგადად ამ პრობლემის შესახებ ესე ფუნდამენტალურად არავის არ უმუშავია. მაგალითად გამოვარჩევდით მე-20 საუკუნეში პირველ ყოვლისა იოანე კრონშტადტელს, წმინდა იოანე კრონშტადტელს, თეოფანე პოლტაველს, ასევე საზღვარგარეთის ეკლესიაში მოღვაწე ამბერ კიტაუშელს, მღვდელმთავარს და მღვდელმონაზონ სერაფიმ როუზს, ხო? ჩვენთან გამოვარჩევდით აუცილებლად არქიმანდრიტ რაფაელს, არქიმანდრიტ ლაზარეს და რამოდენიმე ადამიანს კიდევ, რომელიც მუშაობდნენ ამ თემებზე, თუმცა ეს იყო ძირითადი ის ადამიანები, რომლებმაც წამოჭრეს ეს საკითხები, დაინახეს დიდი პრობლემები ეკლესიაში მოდერნიზმის სახით, განახლების სახით, ანუ მთავარი პრინციპის საწინააღმდეგო პრობლემა დაინახეს, რომელიც ეკლესიაში, ანუ არაფერს არ ვამატებთ, არაფერს არ ვაკლებთ წმინდა სწავლებას, ამიტომ იმ ტრადიციის წინააღმდეგ ბრძოლას გვეწოდება მოდერნიზმი ეკლესიაში, რაც არის დადგენილი, ეკლესიის უცდომელობის წინააღმდეგ ბრძოლა არის, როგორც ორგანიზმის და ახალის შემოტანა თითქოს და გაუმჯობესების ხარისხით, ანუ ის რაც თითქოს, ანუ მოდერნისტების აზრით, რაც ვერ შეძლო ძველმა ეკლესიამ, ის ჩვენ უნდა შევძლოთო და უნდა ჩავანაცვლოთ ეს ახალი, რათა გაუადვილდეთ ადამიანებს ეკლესიაში მოსვლა, რწმენაში განმტკიცება და ასე შემდეგ. სინამდვილეში საპირისპირო რამე ხდება და ჩვენ ამას კარგად ვხედავთ. და ამას დიდებულად აღწერს არქიმანდრიტ რაფაელი ის ამბობს, რომ რაც უფრო კლებულობს რწმენა საზოგადოებაში, ცოდნა მართლმადიდებლობისა, მით უფრო დიდი ალბათობა არის, რომ განვითარდესო მოდერნიზმიო და ჩვენ ამ ეპოქაში უკვე ვცხოვრობთ. ნამდვილად კლებულობს ჩვენ ახლა იშვიათად შევხვდებით ადამიანს, ვინც ამაში არ გვეთანხმება, თუმცა არიან ასეთებიც, რომლებიც ამბობენ, რომ არა, პირიქით რაღაც აღზევებულობა გვაქვს. ჩვენ ვინც სწორად აზროვნებს, სწორი მართლმადიდებლობისაც სწორი მართლმადიდებლური შეხედულება გააჩნია, ყველა ამბობს, რომ ეს დაქვეითება, ერთგვარი რეგრესი მიმდინარეობს სულიერებაში და შესაბამისად ეს მოდერნიზმი სიახლეების საფუძველიც ჩნდება და არა მარტო საფუძველი ჩნდება, არამედ ეს საკმაოდ ვითარდება. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს ფარული პრობლემა და ფარული პრობლემა ვითარდება ფარულად, ის მას არ აღიარებენ როგორც პრობლემად და რას ვგულისხმობთ ამაში? მართლაც რო დავაკვირდეთ ეხლა, ვთქვათ, იგივე ბოლო უახლეს პერიოდი საქართველოს ისტორიიდან რო ავიღოთ, ეხლა მამამ რაფაელმა მაგალითად, როდესაც დაიწყო ამაზე საუბარი, ჩვენ ვიცოდით, რომ ვთქვათ, იყო მოდერნისტები, ვთქვათ, იყო ოსიპოვი, კურაევი, ბოლოს უმენსკი, ასევე აქეთ ზიზი ულასი და სხვები და შესაბამისად და სხვებს ახლა არ ახსენებს მამა რაფაელი, შემდეგ უკვე დაუძლურდა ასაკი გამო და შესაბამისად არავინ ამის შესახებ, ინდივიდების შესახებ, რომლებიც ჩართული იყვნენ და მათი სწავლების გამზიარებლები იყვნენ ეკლესიაში, მათ შესახებ არავინ არ საუბრობს. შესაბამისად თითქოს პრობლემა გაქრა, ანუ მოდერნიზმი თითქოს არ არსებობს და აქ გამოჩნდა ზუსტად ის. ერთგვარი თავისუფლება ბრჭყალებში, სადაც შეიძლება უკვე ნებისმიერი რამე ილაპარაკო. თანაც ისე დაისვა საკითხი და ისე წავიდა, რომ თუ მოდერნიზმი ცუდია და ბევრმა აღიარა, დიახ, ახლა ანალიზი რო გაიგო მოდერნიზმის რომ სიახლეა და ცუდია, ბუნებრივია ცუდია, ჩვენ ამას არ ვეკარებით, ეს ცუდია, ჩვენ ამას არ ვღებულობთ და ამით შემოიფარგლა თითქოს, მაგრამ შემდეგ უკვე თუ კი ცუდია, ესე იგი ამ ცუდის მიმართ უნდა იყოს გარკვეული რეაგირება, ხო, ეკლესიაში. ის უნდა იყოს დაგმობილი, ის უნდა იყოს, ვთქვათ, თუ მოდერნისტია მღვდელი და თუ ვინმე ნებისმიერი სასულიერო პირი და თუნდაც ერისკაცი ის ახალი სწავლება შემოაქვს და ამას ამკვიდრებს ეკლესიაში, თუნდაც მცირე ჯგუფში, ის პრობლემას წარმოადგენს, ეს უნდა იყოს გაფრთხილების საგანი და მაგრამ ეს არ ხდება, ხო? ჩვენ ვხედავთ, რომ თუ პირადი შეურაცხყოფა არ არის, არავინ არ ეჯიდება. შესაბამისად, ეს თავისუფლება, რომელიც უკვე აღვნიშნეთ, ეს თავისუფლება ბრჭყალებში განვითარდა, ყველას მიეცა საშუალება ილაპარაკოს რაც უნდა, ოღონდ ადამიანს შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენო, ხო? ანუ შენ ერთგვარად ვითარდები, ხო, რაღაცნაირად, მიუხედავად იმისა, რომ არც თუ იშვიათად პირდაპირ ერეტიკული სწავლებები გვესმის ჩვენ. და რა ხდება ამ დროს? ანუ თავისუფლება შესაბამისად, მოდი ყველა ლაპარაკობს რაც მას სურს, ხო, ვითარდება ეს მოდერნიზმის სხვადასხვა მიმართულებები, გნებავთ მემარჯვენე მოდერნიზმი, გნებავთ მემარცხენე, იქ ეთნოფემინიზმიც ჩართულია, სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც აი უბრალოდ დემაგოგები არიან და სხვა არაფერი, რაღაც სიახლეებით შემოდიან ეკლესიაში და ყველა დუმს, იმიტომ რომ ყველას აქვს უფლება თითქოს თქვას, მაგრამ უცხო სწავლებით, რომელიც არ არის ქრისტიანული და მართლმადიდებლური, რომ ღმერთს შეურაცხყოფას ვაყენებთ, ეს თითქოს არავის აღარ აწუხებს, ხო? ჩვენ ასევე თითქოს არავის არ აწუხებს ის შეურაცხყოფა, რომელიცაც განიცდის რიგითი მრევლი, წესიერი პატიოსანი ადამიანები, მორწმუნე ადამიანები, რომლებიც ამას ყოველივეს ისმენენ და ხედავენ, რომ არავითარი რეაგირება ამაზე არ ხდება, რომ გარკვეული ჯგუფები თუ ორგანიზებული თუ არაორგანიზებული ადამიანები რაღაცას სწავლებებს გვთავაზობენ ეკლესიაში, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ეკლესიის სწავლებას. ამრიგად ჩვენ მივიღეთ ეს მდგომარეობა, ანუ ფაქტობრივად ამას დაარქვეს მართლმადიდებლობა, რომელიც არ არის მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლობა მართლმადიდებლობის გარეშე ფაქტობრივად. ანუ ეს ახალ დროებაში შემოვიდა ეს სენი, რომელიც ძნელად შესამჩნევია და ყველაზე მთავარი რა არის ახლა მამა რაფაელი რო ამბობს, რომ სულიერი დაქვეითება სადაც არის იქ, პირველ ყოვლისა ჩვენ ვგულისხმობთ ასევე და ისეც გულისხმობს, რომ ცოდნა მოიკლო მართლმადიდებლობის, ხო? თუ კი ცოდნა არ არის სწორი მართლმადიდებლობის, შესაბამისად, რაც არის მართლმადიდებლობა იოლად ვითარდება. ეს ერთი. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ვხედავთ, რომ შემოვიდა უკვე თავად მოდერნისტული სწავლება ეკლესიის სწავლების სახელით და ადამიანებმა განსაკუთრებით ახალ ლიბერალურ ეპოქაში, მე ასე გამოვარჩევდი განსაკუთრებით ბოლო 20 წლეულში, უფრო მეტიც შეიძლება ითქვას, შეისწავლეს მართლმადიდებლობა მოდერნისტული სულისკვეთებით. ანუ უკვე განმაახლებლური მართლმადიდებლობა, რადგანაც ეს თავისუფლება წიგნების ბეჭდვა, ის ნებისმიერი რამის ბეჭდვა, რომელიც მიღებულია ფაქტობრივად და როგორც მართლმადიდებლური სწავლება შემოვიდა ეკლესიაში და ადამიანებს სხვანაირად არც ესმის. გარდა ამისა, უცოდინარობამ, მართლმადიდებლობის უცოდინარობამ გამოიწვია ის კიდევ ერთი ისეთი ფენომენი, უცნაური ფენომენი, ეკლესია გახდა, დიახ, ეს ყველას არ ეხება, თუმცა ეკლესია მრევლი გახდა უფრო არა ქრისტეს ცენტრული, არ სადაც მიმართულება იქნება ქრისტეს სწავლებაზე, არამედ უფრო ეგოცენტრული, სადაც პირველი პირი და მთავარი პირი არის სასულიერო პირი, რომელსაც უსმენენ. ანუ ერთადერთი წყარო შემეცნებისა, სხვა სიტყვებით რო ვთქვათ, მართლმადიდებლობისა ხდება მღვდელი და თუ ისიც არ ქადაგებს სწორ მართლმადიდებლობას, შესაბამისად ეს სივრცე ცარიელი რჩება და უფრო სწორად შენ როდესაც უკვე ესაუბრები ადამიანს ან რაღაცა საკითხი ისმება, იქ არ მოდის შედარება, სწავლება, რომელი იყო სწორი, ანუ წმინდა წერილთან შედარება, ან კრებსითი აზრი როგორი იყო მამების, არამედ როგორია ჩემ მამაოს აზრი, ასე მარტივად რო ვთქვათ, ხო? მას ახსენდება ეს და თუ ჩემმა მამაომ ესე თქვა, ესე არის ჭეშმარიტება. დაახლოებით ამ დონეზე ვართ დასული მართლმადიდებლობაში, სადაც უმთავრესი წყარო, უმთავრესი სიმდიდრე. მართლმადიდებლობისა არ არის გაზიარებული და არ არის დაყენებული სწორად. ანუ უფრო ეგოცენტრული გახდა ეს მიმართულება. ეს საზოგადო პრობლემა, რომელიც ჩამოყალიბდა მართლმადიდებლობაში, ბევრი ამას უკვე აღიარებს და სამწუხარო რეალობაში უკვე ჩვენ ვიმყოფებით. ეხლა მეორე კითხვა და მთავარი ალბათ უკვე რა უნდა აკეთოს ადამიანმა, მორწმუნემ, ამ შემთხვევაში ჩვენ ასევე ვიყენებთ ტერმინს ანტიმოდერნიზმი, ანუ ანტიმოდერნისტი ვინ არის ადამიანი, ვინც სინამდვილეში მართლმადიდებელია, ოღონდ ამ ახალ ეპოქაში, ხო, ამ ჩვენ დროებაში და ცდილობს შეისწავლოს მართლმადიდებლობა, დაინახოს ეს პრობლემა და უბრალოდ თქვას ამის შესახებ. ანუ არაფერს სასწაულს არ აკეთებს, არაფერს ახალს არ იგონებს, უბრალოდ მართლმადიდებელი ამ ეპოქაში. უბრალოდ მას შეუძლია დაინახოს ვინ არის ქრისტიანი და ვინ არის არაქრისტიანი ეკლესიაში, რასაც მოდერნიზმი პირიქით აკეთებს. მოდერნიზმი ცდილობს აურიოს ეს ყველაფერი და მორწმუნეს ურწმუნოს არქმევს და ეს მცნებების აღღრევას ახდენს ეკლესიაში. მართლმადიდებელი ანტიმოდერნისტი ცდილობს პირიქით ეს რეალური სურათი დაინახოს, შეხედოს ვინ არის მორწმუნე და ამის გარჩევა მოხდეს და ეს ვალდებულებაც აქვს მართლმადიდებელს რა, სხვა შემთხვევაში ის უბრალოდ ვერ გაირკვევა მართლმადიდებლური და არამართლმადიდებლური სწავლებას უნდა არჩევდეს მართლმადიდებელი, ანუ მთელი არსი მართლმადიდებლის ეს არის. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცის აზრზე შენ შეგიძლია იმოქმედო ან რამე შეცვალო, შენ ვერაფერს ვერ ცვლი და ეს რეალობა და შენი მიზანიც არ უნდა იყოს. არც არავინ გთხოვს სინამდვილეში, რომ შენ რაღაც შეცვალო პირდაპირ მნიშვნელობით, განსაკუთრებით ეს ერის კაცებს, იმიტომ ვერ შეცვლი, იმიტომ თუ ადამიანს არ აქვს სიყვარული მართლმადიდებლობისა, სიყვარული ჭეშმარიტებისა, სწორი ტერმინი რო ასევე რო გამოვიყენოთ, რასაც იყენებენ თანამედროვე მამები, შენ ვერ დააძალებ შეიყვაროს ჭეშმარიტება, ხო? ნუ მას არ უყვარს ეს ჭეშმარიტება, შეიყვარეს სიცრუე და ასეთი ფეიკ თანამედროვე ჟარგონი რო გამოვიყენოთ, ხო, ეს ფეიკ მართლმადიდებლობა უფრო შეიყვარა, ესეთი ფანტასტიკური მართლმადიდებლობა შეიძლება უფრო მოწონს, ეს აზრები უფრო მოწონს, ამქვეყნიური რაც არის უფრო მეტად მოწონდეს და შესაბამისად შენ უკვე ეს მღვდელმონაზონ სერაფიმ როუზს უყვარდა ტერმინის გამოყენება, ანუ არომატი მართლმადიდებლობისა უკვე დაკარგულია და ამ არომატს ვერც გრძნობს ასეთი ადამიანი, შენ ელაპარაკები მას შეიძლება მართლმადიდებლურ სწავლებაზე, მაგრამ მისთვის ეს მიუღებელი, იმიტომ რომ მან უკვე ისწავლა არასწორად, შესაბამისად ეს დიდი კრული უკვე სინამდვილეში გაჩნდა და ეს ერთ ეკლესიაში მოსიარულე ადამიანებს შორის შეიძლება იყოს ისეთი ზღვარი, ისეთი უზარმაზარი უფსკული და განსხვავება, რომ აი დაუჯერებელი, ხო? იმიტომ რომ პირდაპირ აქ უკვე პირდაპირ ეჯახება ამქვეყნიური, არა ამქვეყნიურს და აქ ამიტომაც არის ეს ბზარი. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ყველაფერი შესამჩნევი არ არის. შესამჩნევი არ არის, იმიტომ რომ ადამიანებმა არც იციან, რომ ეს პრობლემა არსებობს და რატო არ იციან, რომ ეს პრობლემა არსებობს? იმიტომ არ იციან ეს პრობლემა, ამ პრობლემის შესახებ, რომ ამის შესახებ არავინ არ ლაპარაკობს. დღეს თავად მოდერნისტებს იგივე რო ვუსმენ პერიოდულად, შევისწავლოთ რას ლაპარაკობენ ეს მოდერნისტები, ისინი მესამე პირში ლაპარაკობენ მოდერნიზმზე, თითქოს ეს სხვას ეხება. ხო, ადამიანები, რომლებიც აშკარად გამოირჩევიან ახალი სწავლების შემოტანით ეკლესიაში, ის იგივე ადამიანებია. ამრიგად ადამიანი, რომელიც უსმენს ამას, ხო, რომელმაც არ იცის, არ შეისწავლა მართლმადიდებლობა, იქ კატეხიზისი არ გაიარა საერთოდ, ვინ უნდა ისწავლოს, საიდან უნდა იცოდეს, ხო? ამრიგად აქ ამ პრობლემას უკვე ჩვენ დავეჯახეთ და ამ რეალობაში ჩვენ ყველანი ვიმყოფებით. რა უნდა ვაკეთოთ? გარდა იმისა, რომ ისევ ვაგრძელებთ მართლმადიდებლობის შესწავლას, თავმდაბლობით, სიყვარულით, შენ შეიძლება თქვა შენი აზრი, რომელიც არის დაფუძნებული მართლმადიდებლურ სწავლებაზე, რომელიც არის ეკლესიური, წმინდანების კრებსითი აზრია და ამით ფაქტობრივად შენ და ცხოვრების წესი ბუნებრივია გაქვს, ამით ფაქტობრივად შენი მოვალეობა როგორც ქრისტიანის, ასე გარეგნული მიმართ პასუხისმგებლობა, სიყვარულის პასუხისმგებლობა, რომელიც გააჩნია ყველა ქრისტიანს, ფაქტობრივად ამოწურულია, შენ ვერაფერს სინამდვილეში ვერ ცვლი, მაგრამ ერთი რამე უკვე მოხდა ამ შემთხვევაში და ეს არის ყველაზე მთავარი. ჩვენ არ ვეძებთ ანტიმოდერნისტ მართლმადიდებელი არ ეძებს რაღაცა შედეგს, რაღაც შედეგის მიღწევას ამ ქვეყნად მით უმეტეს, რაღაცა გლობალურ გამოსწორებას. ჯერ კიდევ წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვი ამბობდა უკვე მე-19 საუკუნეში ეს უნდა დაივიწყოთ რა. ამის შესახებ სრული გამოსწორება არ იქნება და მართლმადიდებლური სულისკვეთება უკვე რეგრესს განიცდის, აი პერიფრაზს ვაკეთებ და გამოსწორება ფაქტობრივად შეუძლებელია. ასევე მონასტრებს ახსენებს ის. ნუ ეს ცნობილი სიტყვებია და მთავარი დარიგება, რომელიც წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვის გვაქვს, შეიცანი ჟამი. ამას გვეუბნება, ანუ ის ისევ წმინდა წერილზე დაყრდნობით, ანუ ჟამი შეიცანი და მერე თინე მისი გაგება, ანუ რა მოხდა, რა ხდება ამ დროს, იმ პერიოდში, რომელშიც შენ მოღვაწეობ, ხო? ფაქტობრივად აქ რა იგულისხმება და სხვაგან უკვე სხვა წმინდა მამები განმარტავენ ამას. ამ ჟამში სწორედ ეს ადამიანები იგულისხმებენ, ეს ახალი ადამიანები, მოდერნისტი ადამიანები, რომელსაც შემოაქვს ახალი სწავლება. ეს გევალება შენ, როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანს, შეამჩნიო ეს ახალი სწავლება, დაინახო ეს ახალი ადამიანები და თქვა რომ ეს არ არის მართლმადიდებელი. მორჩა, აქ მთავრდება. შემდეგ უკვე ადამიანები მიიღებენ ამ სწავლებას თუ არ მიიღებენ იმ გავრცელებულ საცდურებს შორის, რომელიც ჩვენს ირგვლივ აყვეფებს, ეგ უკვე ღვთის ღმერთს უნდა მივანდოთ, ღვთის განგებას უნდა მივანდოთ და მე ფაქტობრივად და ვილოცოთ ამ ადამიანებისთვის, ფაქტობრივად ამით შემოიფარგლება. შეიძლება ეს გარკვეულწილად პესიმისტურად ჟღერდეს, თუმცა პირიქით რეალისტური ხედვა არის, ვისაც აქვს ესეთი ხედვა და უნდა აღვნიშნოთ, რომ არც ისე ბევრია ესეთი ადამიანები და უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ის ადამიანები, ვინც იდეალში გვყავს ჩვენ ამ პრობლემის გამჟღავნებლები, იგივე სერაფიმ როუზიც მარტო იყო, ბამბერგი ტაუშერი, ფაქტობრივად მცირე ჯგუფებთან ერთად, არქიმანდრიტი რაფაელი, ლაზარე, მიუხედავად იმისა, რომ მცირე ჯგუფები ტრიალებდნენ, ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ იზიარებდნენ ამ სულისკვეთებას, იმ სიძნელეს და იმ ბრძოლაში იყვნენ, ერთეულები იყო ყოველთვის და ესე გრძელდება ეკლესიაში, ეს რაც ადრე იყო ბრძოლა ეკლესიაში, ერთეული მამები გამოირჩეოდნენ, იგივე ხდება დღეს ამ ეპოქაშიც, ასევე ერთეული ადამიანები დღესაც აგრძელებენ ამ ბრძოლას, თუმცა ისინი არასდროს არ იქნებიან მიღებული, იმიტომ რომ ეს სოფელი ებრძვის ჭეშმარიტებას, სულისკვეთება ამ სოფლიური ებრძვის ჭეშმარიტებას და ყოველთვის იქნება დაკნინებული ასეთი ადამიანები, სიმრავლე არასდროს არ იქნება, რადგანაც ამაში არ არის ჭეშმარიტება, ხო, მცირე საწვრთლო ის რიცხვი, რომელიც გადარჩება ბოლო ეპოქაში, ჩვენ ესე ვიცით ეკლესიის სწავლების მიხედვით. დღეს შენდობის კვირაა და ყველას გთხოვთ შენდობას, ღმერთი შეგვეწიოს თითოეულ ჩვენთაგანს და მომავალ შეხვედრამდე.